26 Mayıs საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. ღონისძიებები მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს. თბილისში რუსთაველის გამზირზე თავისუფლების მოედანსა და რიყის მიმდებარე ტერიტორიაზე დამოუკიდებლობის დღეს უკვე აღნიშნავენ. რუსთაველზე გაშლილია სამინისტროების კარვები და სტენდები, სადაც ნებისმიერ მსურველს უწყებების საქმიანობის შესახებ ინფორმაციის მიღება შეუძლია. თავდაცვის და შინაგან საქმეთა სამინისტროებმა შეიარაღება და ტექნიკური საშუალებები გამოფინეს. Çandaş samimiz olsaydı biz tavuğu kutlayacak, zarmut genelli esaris ambulatori esis modeli sandviç panelleri nage buba, tomlu bir çay akla idme ba, otmuz da ori. Ase ve şigni tikne ba, garpo uli akti o bebi, rogort sa informatio, ase ve da o de bebi sadre uli amoçeni, screening, egres o de uli screening esi. Aris, kulturi sada zekte datvi saministro smir, zarmut genelli kalkuri retmiş nimuşevi, nakhat evi, svadaşva produkcija. Dartu ne buli var rom, თბილისელები და მთლიანად საქართველოს ჩვენი თანამოქალაქეები ბაყოფილი იქნებიან. ასევე რა თქმა უნდა იქნება კონცერტები. წარმოდგენილია შინაგან საქმეთა სამინისტროს განკარგულებაში არსებული სხვადასხვა მეჩვენი საბრძოლო დანიშნულების ტექნიკა, აგრეთვე უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში განახლებული ავტოპარკი, რაც უმნიშვნელოვანესი კომფორტია საზოგადოებრივი წესრიგის უზრუნველყოფის საქმეში. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნის ძირითადი ნაწილი 3 საათიდან იწყება, როდესაც წვეომდელები ფიცს დადებენ. 6 საათზე რუსთაველის თეატრში გალა კონცერტი გამართება. 9 საათიდან კი ღონისძიებების დასასრულს ჰიმნი შესრულდება და საქართველოს 12-ვე ქალაქში ერთდროულად გაისვრიან სპეციალურად ამ დღისთვის მოწყობილ ფეიერვერკებს. შეიარაღებულმა ძალებმა გამოფინა მის შეიარაღებულაში არსებული ავტოტექნიკა, საბრძოლო საშუალებები, რომლის სახის საშუალება შეიძლება თითოეულ საქართველოს მოქალაქეს. ზეიმობს მთელი რეგიონი, ზუგდიდში და ფოთში ღონისძიებები გაიხსნება მრავალჟამიერი ფონზე ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლების შესრულებით. გარდა ამისა, თქვენ ხედავთ, რომ დაგეგმილია სამხედრო ტექნიკის დათვალიერება გამოფენა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ეროვნული დღესასწაულია, რომელიც ყოველი წლის 26 მაისს აღინიშნება. საქართველომ დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისს გამოაცხადა.